მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წრიული და ჩვეულებრივი ტარო, ორივე ლოს კარაბეოს გამოშვება. ეს არის კლასიკური ტარო, ტარო რაიდერის. Rider Waits. Dat kentuis gaishleba taro aset sakitxze. Aset sakitxze. Ra gagaxarebt uakhloves momavalshi, ra sakhis bednireba modis, ra sakhis bednirebas gimzadet samqaro. Nakhot aba tkentuis. Ra sakhis bednireba mzadeba. Samqaroshi, kosmoshi, romelits momavalshi, tkvenken, tkven chovrebashi shemovat da gagaxarebt. Nakhot aba. Ais minda ro ek monitorits gamochndes, lamazi buneba chems. Shemodgomis buneba. Ესე იგი, რა გაგახარებთ უახლოვეს მომავალში? Რა სახის ბედნიერება მოდის? Რა სახის ბედნიერება მზადდება კოსმოსში თქვენთვის? Რისთვის უნდა იყოთ მზად? Პირველი. Თქვენ ეხლა ზოგადად როგორ გხედავთ? Მეორე. Თქვენი ფინანსური მდგომარეობა, ფინანსურ კარიერული მდგომარეობა, იქ სამსახურიც მოიაზრება რა თქმა უნდა. Mesame, tkveni pirati sagitxebi ekhla, rogor gamoiqureba, rogor khedavs amas taro. Meotxe, tkveni jamrteloba. Mekhute, finansuri bedniereba. Rogor khedavs taro, ese igi ra modis samqarodan finansuri bedniereba, usvalt shekitvas taros. Aba, piratuli bedniereba. Მეექვსე. Რა პასუხი ექნება დაროს ამაზე? Და მეშვიდე. Რა ბედნიერებას გიმზადებთ სამყარო? Ფინანსური ბედნიერება, პირადული ბედნიერება და ბოლოს ვეკითხებით, რა ბედნიერებას გიმზადებთ სამყარო? Პირველი. Თქვენ ეხლა ზოგადად. Ნახოთ. Თქვენ ეხლა ზოგადად. Ხართ რომანტიკულ ურთიერთობაში. Ნახოთ, აბა ჩავეკითხოთ, ეს ორმხრივია ეს გრძნობა თუ ცალმხრივი? Ნახოთ. Ამ ურთიერთობაში რომელიღაცისთვის ეს ურთიერთობა არის უფრო მატერიალურ ხორციელი. მისთვის სულიერება ცოტა ისეთი უცხოხილია. Სულიერო, ესე იგი გულით მიდგომა და საყვარელი ადამიანის მიმართ გულით სიყვარული, სულით სიყვარული, მენტალურად, ხო? მენტალურად, მენტალური ურთიერთობა. Რომელიღაცა შეიძლება თქვენ იყოს, შეიძლება ის იყოს. მისთვის ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც აი მარტო ხორციელი, რაღაც ხორციელი ურთიერთობა, აი ესეთი. შემდეგ მეორე, თქვენი ფინანსური მდგომარეობა, ფინანსურ კარიერული მდგომარეობა. Თქვენი ფინანსურ კარიერული მდგომარეობა, აბა ნახოთ, აქ ჩანხართ, აქ ამოვიდა თასების მეფე. Იცით რა არის, თქვენი ფიქრი ჩანს თუ როგორ გაიუმჯობესოთ მდგომარეობა, ფინანსური მდგომარეობა, რამდენადაც იცით ხელს გიშლით, აი ეს გრძნობები, თქვენ უფრო მეტ ენერგიებს ხარჯავთ, ახარჯებთ უფრო სწორად, აი ამ თქვენს პირად საკითხებს. Რამდენადაც ეს ორი გრძნობა, ფინანსური და მატერიალური, ესა ფინანსური, მატერიალური და პირადული გრძნობები არის სხვადასხვა. შესაბამისად სხვადასხვა ენერგეტიკული არხებია, ხო? თქვენი ფიქრები მიმართულია უფრო პირადი ურთიერთობისკენ. მეტი ენერგია მიდის აქეთ, პირადი ურთიერთობისკენ. ხოლო ფინანსები ცოტა რაღაც ზარალდება. Აბა ნახოთ ამ ფონზე როგორ ხედავს მომავალში ფინანსურ და კარიერულ მდგომარეობას. Იცით რა, დაბალანსება იქნება თქვენთვის კარგი, ძალიან კარგი, იმიტომ რომ თქვენი ფინანსური მდგომარეობა ცოტა არ იყოს ზარალდება და ოცნებებში ხართ,
ოცნებობდა, თუ არ იაქტიურებ, თუ არ იმოქმედეთ, მაშინ როგორ უნდა როგორ იქნება? ფინანსური მდგომარეობა ისეთი რაღაცა, უნდა ჩადო ენერგია, რომ მან დაგიბრუნოთ უკან ეს ენერგია, გესმით? რაში ჩადებთ ენერგიას, ის ენერგია გიბრუნდებათ უკან. ბუმერანგის პრინციპით იმუშავებ, მიიღებ, არ იმუშავებ, არ მიიღებ. მესამე, თქვენი პირადი საკითხები. თქვენი პირადი საკითხები, ჩანს თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები ცოტა იყოს სევდა, რა იქნება, როგორ იქნება, დაბრკოლებები და ბევრი კითხვის ნიშნები. ნახოთ, აბა, დაბრკოლებები და ბევრი კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში. აბა, ნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა. იცით, არ ხართ კმაყოფილი თქვენი ეხლანდელი პირადი ურთიერთობით. თქვენ გინდათ რაღაც უფრო მეტი. თქვენ გინდათ, რომ ცოტა იყოს მესაკუთრეც ხართ, ცოტა იყოს პატივმოყვარეც ხართ. რაღაცა კითხვის ნიშნებია, კიდევ რაღაცა გაურკვევლობებია თქვენს პირად საკითხებში. მეტ ენერგიას ხარჯავთ, მაგრამ შედეგი არ არის ისეთი, როგორც თქვენ გინდათ. ძალიან იხარჯებით პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ძალიან იხარჯებით. აი, ძალიან დიდ ენერგიას გასცემთ, მაგრამ სამაგეროდ არ შემოდის ისეთი ენერგია. მეოთხე, თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას? თქვენი ჯანმრთელობა მშვენიერია, გართობის ხასიათზე ხართ, ღმერთმა კარგად გამყოფოთ, სიცოცხლე წურიათ და გიხარიათ, რომ ხართ ცოცხალი. ჯანმრთელობა მოგცეთ ღმერთმა და ღმერთმა კარგად გამყოფოთ სულ. აბა, ნახოთ, მეხუთე, ფინანსური ბედნიერება მოდის? ეხლა ვეკითხებით ჩვენ, მეხუთე არის ასეთი. როგორი ბედნიერება მოდის? ფინანსური? აბა, ნახოთ, ფინანსური ბედნიერება. ფინანსურ ბედნიერებას ხელს უშლის სიტუაცია. უფრო ვფიქრობ, რომ ეს არის პირადი ურთიერთობა. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებული, აი ეს პიროვნება, ვისედაც თქვენ ფიქრობთ. აი ეს პიროვნება უშლის ხელს თქვენს ფინანსურ კეთილდღეობას. მეექვსე, როგორი ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში? პირადი ბედნიერება? აბა, ნახოთ, მეექვსე, სად არის მეექვსე? პირადი ბედნიერება მოდის? პირადი ბედნიერება. პირად ბედნიერებასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები გაქვთ თქვენ. ტაროშიც იგივე ამოვიდა. პირადი ბედნიერება, რომელიც დღეს არის რაღაცა თქვენ ცხოვრებაში ბუნდოვანი. აბა, ნახოთ, აინახეთ თქვენი მოლოდინი ჩანს აქ. თქვენი მოლოდინი, რომ გინდათ ისე იყოს, როგორც გინდათ, ელოდებით ყოველ შემთხვევაში იმ რაღაც ბედნიერ მომენტს, როცა თქვენი პარტნიორი გეტყვით, რომ მოდი ერთად ვიყოთ, ან რაღაცა კარგს ელოდებით, იცით, აი ამ თქვენი პარტნიორიდან, თქვენს პირად საკითხებში რაღაცა ისეც ელოდებით, რომელიც აი ბედნიერს გაგხდით. მეშვიდე, ეხლა შევეკითხოთ უკვე სამყაროს, რა ბედნიერებას გიმზადებთ სამყარო? შევეკითხოთ ტარო, რომელმაც იცის, თუ რა ბედნიერებას გიმზადებთ სამყარო. ეხლა ნახეთ, აქ ამოვიდა ესეთი ურთიერთობა, ესეთი ამბავი, უფრო სწორად, თქვენ მთლიანად თავით ხართ გადაშვებული აი ამ თქვენს გრძნობებში, სიყვარულში და პირად ურთიერთობაში. მთლიანად იხარჯები, მთლიანად დებთ ენერგიას აი ამ საკითხზე. დღედაღამი ფიქრობთ აი ამ საკითხზე, პირად ურთიერთობაზე და თქვენს პარტნიორზე. როგორ იქნება, რანაირად იქნება, თქვენთან იქნება თუ წავა, მესამე პიროვნება არის თუ ხანდახან უკვე გეჩვენებათ კიდევაც, რომ შეიძლება სხვაზე ფიქრობდეს. აი შეიძლება დაიკარგოს რამდენიმე დღე და უკვე ეჭვებით ხართ შეპყრობილი, რომ აი რო დაიკარგა ეხლა ამდენი დღე, მეტა იმასთან ხომ არ არის. ეჭვიანობთ, იმიტომ რომ ეს უკვე არის მესაკუთრეობა. ესა დიდი გრძნობა, დიდი სიყვარული, არ გინდა თქვენგან წავიდეს, ხო? არ გინდათ. გინდათ, რომ თქვენთან იყოს. ეს არის ერთგვარი დემონური ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით თქვენ. დემონური. აი ამაზეა საუბარი ზუსტად წინა ვიდეოში, აი მის წინაც გავაჟღერე. ენერგეტიკულ ქანქარებზე ესეთი მოსაზრება, ენერგეტიკული ქანქარები, რომელსაც ადრე ეძახდნენ დემონებს. ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც მშვენივრად ახდენენ ჩვენს მანიპულირებას. თქვენ წაი აქ ხართ ნამდვილად მსხვერპლი ენერგეტიკული ქანქარასი,
რომელიც არის სიყვარული, პატივმოყვარეობა, მესაკუთრეობა, აი ეს სამი რაღაცა, იმდენად დიდია თქვენში ეს გრძნობა, რომ არც კი გინდათ რომ დაუშვათ, რომ ვთქვათ თქვენ ერთად აღარ იყოთ. Მაგრამ იცით რა არის, ყველაფერზე ვინაიდან ჩვენშივია უკვე პასუხი და თქვენ უბრალოდ ეხლა აროდან ელოდებით, ეხლა მიყურებთ მე და ელოდებით პასუხს. Ელოდებით პასუხს, რომ როდის ვიტყვი, რომ აი თქვენ ერთად იქნებით სულ. Მაგრამ თქვენ უკვე პასუხი გაქვთ. Მე რო ეხლა ეს გითხრათ, თქვენ იქნებით სულ ერთად. Მე რა ეჭვი ადაგებაგებათ? Ეხლა ეს კი საზოგადო გაშლა, ზოგადი გაშლა და ბევრი მიყურებთ, მაგრამ აი დაუშვათ პირადი გაშლა ეს. Თქვენ ხო უკვე იცით, რომ რაღაცა წყალქვეშა დინებები ძალიან ისე სერიოზულად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაში. Ხო იცით უკვე? Ამიტომ ტაროდან რასასწაულებს ეძებთ და რასასწაულს ელოდებით? Ეს ურთიერთობა, რომელიც აი ძალიან დიდი გრძნობებით იყო, ძალიან დიდი ხორციელი ლტოლვა იყო, ხორციელი ლტოლვა იყო და არა სულიერი. Თქვენ არ უნდა შეგეშალოთ ერთმანეთში ხორციელი და სულიერი ლტოლვა. Სულიერი, ანუ გულით და სულით რომ უყვართ პარტნიორებს ერთმანეთი, ხო? ასეთი ურთიერთობა წლები გრძელდება, ათეულობით წლობით გრძელდება. ერთად ბერდებიან, გესმით? Სული ისეთი ძლიერია, სიყვარული ისეთი ენერგია, მაღალი სიხშირეები და მაღალი ვიბრაციები. Მაგრამ როცა ხორციელ დონეზე უყვართ ერთმანეთი, ეს არის უკვე ხორციელი, ცხოველური ჟინი, უკვე დაბალი ვიბრაციები, ენერგეტიკული სიხშირეები. Ეს დიდხანს ვერძლებს. Ვერძლებს ეს დიდხანს. Აქ არის დიდი ვნებები, დიდი ცდუნებები, სადაც არის ეს ვნებები, რაღაცნაირი ლტოლვა, აქ უკვე მუშაობს არასული და გული, არამედ ჰორმონები. ჰორმონები, რომელიც ადამიანებს აცდუნებს. Სწორედ აი ეს არის, როცა გონებით ვდგავთ ჩვენს ნაბიჯებს, ხო? Იქ უკვე ჩვენ ვაკონტროლებთ ჰორმონებს. ასე ვთქვათ, ჩვენი გონებით, ჩვენი მენტალურად როცა არის განვითარებული ადამიანი, ის უკვე აკონტროლებს თავისი სხეულის სურვილებს. ხვდებით ხომ რასაც ვამბობ? თავისი სხეულის სურვილებს აკონტროლებს. ამიტომ არის კარგი მეტი განათლება. Ამიტომ არის კარგი მეტი გონებრივი განვითარება, რომ თქვენ ადვილად არ მოტყუვდეთ. გქონდეთ შორს ხედვა, გქონდეთ ინტუიცია განვითარებული და რაც უფრო ადამიანს არ აქვს ეს მოკლებულია შორს ხედვას და ინტუიციას და რაც უფრო ნაკლებ განათლებულია, მაში უფრო მომეტებულია ეს რაღაც ხორციელი ვნებები წინა პლანზე მოდის უკვე. გესმით? Მე უკვე უკვირთ, რომ ვაიმე, რატო წავიდა ჩემგან, რატო დამთავრდა ეს ურთიერთობა, რატო იცით ჩემოკარგებო? Იმიტომ, რომ წინა პლანზე იყო წამოწეული ხორციელი ვნებები, რომელმაც დროს ვერ გაუძლო. ამიტომ თავდება ასეთი ურთიერთობები. Ხო, ახლა რა გითხრათ, აქ დამაიმედებელია, ბა, აქ ჩანს ურთიერთობა, აი მინდა გაჩვენოთ, ესე იგი, რა ბედნიერებას გიმზადებთ სამყარო? ეს თუ ბედნიერებად შეიძლება ჩაითვალოს, არ ვიცი. ეს არის ხორციელი ვნებები და ორივე წყვილი ხართ აი ამ ვნებების ზეგავლენის ტყვეობის ქვეშ, ასე ვთქვათ, ტყვეობის ქვეშ, რომ ვერანებებთ ერთმანეთს თავს, ანდა კამათობთ, შორდებით ერთმანეთს, მე ისევ გინდათ ერთად ყოფნა, მე რაღაცნაირად ერთმანეთს ანერვიულებთ, მე აგრესიას იჩენთ ერთმანეთს, რაც უფრო აგრესიას იჩენთ ერთმანეთს, უფრო გინდებათ ერთმანეთი, ნუ აი რაღაც აწვალებთ ერთმანეთს, იცით? ერთმანეთს აწვალებთ. მოდით ვნახოთ აბა ამ ასეთი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და ეხლა მე მინდა შევეკითხო წრიულ ტაროს, რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ასეთი ურთიერთობა გაგრძელდეს, აი ესეთი ერთმანეთს აწვალებთ, ფაქტიურად აწვალებთ ერთმანეთს. ეს კი ბატონო დიდი ლტოლვა, დიდი ტკბობა, ასე ვთქვათ, ხორციელი ტკბობა, დროებითი ოღონდაც, დროებითი, იმიტომ რომ ეს დიდხანს ვერ გასტანს, ჩემო კარგებო, სადაც არ არის სულიერება, სადაც არ არის სულით და გულით სიყვარული, როგორ გინდა თქვენ რომ გაძლოს ასეთმა ურთიერთობამ? Თუ თქვათ რაღაცა ინტერესი აქვს პარტნიორს, ხო გესმით? ან ფინანსური, ან ხორციელი, ასეთი ურთიერთობა დიდხანს ვერ ძლებს. როგორც მახათი ვერ დაიმალება, ვერ დამალავთ თივაში,
ისე აი ეს სიყალბე ვერ დაიმალება ამ ურთიერთობაში, ერთხელაც თავს იჩენს. Აბა ვნახოთ, რამდენად დიდხანს გაგრძელდება და რა ურთიერთობაა ეს. Როგორ ხედავს რიული ტარო ამ ურთიერთობას, ვნახოთ აბა. Ჩვენ საუბრობთ, რა გაგახარებთ უახლოვეს მომავალში, რა სახის ბედნიერება მოდის, აბა ვნახოთ. Თქვენი ემოციები ჩანს. Ისევ და ისევ თქვენი დათრგუნულობა ჩანს. Თქვენი ურთიერთობა ჩანს, მაგრამ დისტანციურად უკვე. Შეიძლება ეხლაც არის უკვე ეს დაწყებული დისტანციურ რაღაც ინფორმაციები, კიდევ არასვენებთ ერთმანეთს, მესიჯები და რეკვები კიდევ და კიდევ. Აბა ვნახოთ, კიდევ როგორი განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. Როგორი განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. Მოდით ახლა აქ გავჩერდები მე. Კარგით? აქ მე გავჩერდები, იმიტომ რომ რაც ამოვიდა, მოდით დავტოვებ ასე, იმიტომ რომ თქვენს დაინახავთ შენივრად კარგად. Ახლა მე მინდა სულ ცალკე შევეკითხო, ახლა ეს რომ დამთავრდება ეს ამბავი, ეს ისტორია თქვენ ცხოვრებაში, ხო? დამთავრდება. Ну, როგორც დამთავრდება, ამას თქვენ ნახავთ, როგორც დამთავრდება, აი მერე რა იქნება? Მერე კი იქნებით თქვენ ნამდვილად დამსახურებულად ბედნიერების ხისი. Ნამდვილად მოვა თქვენთან ბედნიერება და ამას შევეკითხოთ ახლა. Რა სახის ბედნიერება მოდის თქვენკენ? Რა სახის ბედნიერება? კი ბატონო. Უკეთესი ურთიერთობა მოდის. უკეთესი ურთიერთობა მოდის. გაიხარეთ. ტუზის კვერთხები, აგრეთვე ისა კვერთხების რაინდი. ფინანსური მდგომარეობაც კი უმჯობესდებათ. ნახეთ, რაც უფრო დროულად გახვალთ ამ ურთიერთობას, ანდა რა არის, იცით? Შეიძლება ეს ურთიერთობა შეიცვალოს, იცით? Ესეც შეიძლება. Შეიძლება თქვენი ურთიერთობა რაღაცა ისე ტრანსფორმაცია განიცადოს. Შეიძლება კარგად უფრო ღრმად გაიცნოთ თქვენ ერთმანეთი. Ესეც შეიძლება. Უბრალოდ რაღაცა გარდატეხა ხდება თქვენს ურთიერთობაში. Მიზნის მიღწევა ჩანს, ჩანაფიქრის მიღწევა ჩანს. აქ ჩანს ნახეთ მხედარი პარტნიორი, თუ თქვენ ქალბატონი ბრძანდებით, თქვენი პარტნიორი ჩანს, აი ესეთ კვერთხით რაღაც თითქოს სურვილის ასრულება, თქვენც ასევე სურვილის ასრულება, დიდი ენერგიებით რეალებს. Ფინანსები ჩანს, მაგრამ ფინანსები როგორ იცით? აი ესეთი ფინანსები, რომ აი ზედმეტი რომ არ აქვს ადამიანს და მომჭირნეთ რომ არის, მაგრამ კარგად მომჭირნეთ, მაგრამ აქვს მას რაღაც აი ესე თანხა. მაგრამ იმდენი აქვს, რომ თავს უფლებას ვერ აძლევს, რომ აი ესე ხელგაშლილად იყოს. მაგრამ უკეთესი მდგომარეობა ჩანს ფინანსური თვალსაზრისით. Da, ახლა წრიულ ტაროსაც შევეკითხოთ და ასე დავასრულოთ. Წრიულ ტაროსაც შევეკითხოთ, სამყარო რას გიმზადებთ თქვენ სამომავლოდ? ახლა მე მინდა რომ ეს დაადასტუროს, რაც ამოვიდა აქ. Სამყარო რას გიმზადებთ სამომავლოდ? Და ახლანდელი სიტუაციაც ამოვიდა თქვენი, თქვენც დაინახეთ როგორი სიტუაცია იყო. ღვთისმადლი ფინანსურად. ესე იგი, წინა ტაროში თუ ამოვიდა აი ესეთი მიზნების მიღწევა, ნახეთ, მიზნების მიღწევა წრიულ ტაროში ამოვიდა ღვთისმადლი ფინანსური. ფინანსური კეთილდღეობა. ნახეთ. Ну, თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ დღევანდელი ჩვენი ტაროს გაშლა შედგა და პოზიტიურად განვითარდა ბოლოს და ბოლოს. Pozitivuri informația gamochnda. Ese ki ragatsa periods gadaitant chemokargebo, sheileba es uke gadaitanet tsarsulshi da ai ekhla es chaivlis da modis momavlidan samparo gimzadet ai aset ragats madls. Miznis migtseva, didi siqvaruli, gamarjveba, triumfaluri sva, ghtis madli samparos tanadgoma. Magram ai rats sheegheba amas kide davamatebdi ert ragatsas. Ეს ისეთი მადლია სამყაროდან ღვთისა, რომელიც დიდხანს კი არ გაგრძელდება, არამედ რაღაცა ერთჯერადად თუ რაღაცა პერიოდი იქნება და მერე თქვენ უნდა გააგრძელოთ, გესმით? თქვენ ერთი სიტყვით მოძლიერდებით,
ai am răgaz axtis mădlit modlier de bita mereu cu tkven şegetle batrom damu kite blat gagzelot eis da stabilurot stabiluri stabiluri gakadot ai şemusavali mihutit xom răzat svambo ai rogot latariya şiru moigeps adamiani răgaza tanxas da merim tanxas ro gamoi qeneps zalian çkuianurat ai iseti variantia eseti ფინანსები გაგიჩნდება თქვენ რაღაცა პერიოდში და ის უნდა გამოიყენოთ ძალიან ჭკვიანურად, იმიტომ რომ ასეთი შანსი ხშირად არ აქვს ადამიანს. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. ეს არის თქვენი ინფორმაცია, თქვენი პროგრამა. დალაიქეთ კიდევაც და დასკრინეთ ეს სამი არკანი და შეინახეთ მობილურში, რომ იყოს თქვენი თქვენთვის გზამკვლევი. Ასე ვთქვათ, გზამკვლევი, რომ უფრო კარგად განვითარდეს და ისე განვითარდეს პროცესები, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. Და ლაიქეთ ვიდეო, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ. ეს არის თქვენთვის, თქვენთვის კი არა და ეს მადლიერება არის აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მიმესიჯოთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ თქვენივე ჩართულობით ტარო. თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, Skype-ში ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ. გადახედეთ და ჩავნიშნოთ რო და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. სურვილების ასრულებას გისურვებთ და სამყაროდან სულ კაი-კაი ამბები მოსულიყოს თქვენთან და კარგი სიტუაციები და კარგი აქტივობები მოსულიყოს თქვენს ცხოვრებაში. Ისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. მომავალ შეხვედრამდე.